სახალხო დღესასწაული ზესტაფონ შიღვინის ფესტივალის თანხლებით ქალაქის 140 წლისთავის საიუბილეო დღეების აკორდი სოფლის ჭირნახული ქალაქის დაბადების დღეზე ყველა ერთად და ცალ-ცალკე ერთი სურვილითა და განწყობით თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე მოწყობილი სახალხო დღესასწაული ზესტაფონლობა ჭყინვალე დღესასწაულს და სხვათა შორის მე ბედნიერება ვხდა წელს ამდენი წლის მანძილზე პირველად ხვდები ამ ამბავს კი მინდა რომ ერთი 140 წელი კიდო რო გავა იმის შემდეგ კიდე მოვიდი აქა და კიდე დაлосო ეს ხალხი. ეს არის რაც სოფელში კეთდება, ყველაფერი არაბეთ არის სხვა შემოტანილი აქ არ არის. ეს არის სოფლის ნობათი. გლეხების მიერ გაკეთებული ეს ყველაფერი სასაულმოქმედი ეს დღე. ჩვენი კუთხე ქვედა საქარის კუთხე ძალიან ორიგინალურად გამოიყურება, გვაქვს საწნახელი თხილისგან დამზადებული ძალიან კარგი, დავწურეთ ყურძენი, გვაქვს ყვავს კუთხეში პატარა ცხრეები თავის ბეკეკებით. ამოვავლეთ ფელამოში შევწვეთ მწვადები და გავისტუმრეთ მსხველები დიდი კმაყოფილები. ძალიან ასემონები წავიდნენ. მოეწონათ ჩვენი კუთხე. მე ფიქრობ ყველაზე მეტად ჩვენი მოეწონათ. სახალხო დღესასწაულის მსვლელობაში აქტიურად ჩაერთნენ სტუმრები, რომლებიც სპეციალური მოწვევით ლიტვიდან, უკრაინიდან, მოსკოვიდან და პოლონეთიდან მეორე დღეა ჩვენს ქალაქში იმყოფებიან. ყურძენი იმერული თხილის საწნახელში მათ ზესტაფონებთან ერთად დაწურეს და ვაზის ნაჟურს გემო პირველებმა გაუსინჯეს. სოფლის დიასახლისებმა კი უცხოელ ქალბატონებს ჩურჩხელების ამოვლება ასწავლეს. Очень хорошо, очень удобно чувствую себя. თავს ძალიან მოხერხებულად ვგრძნობ ეს ჩემთვის დიდი სიახლეა ცხოვრებაში ამას მეორედ ვაკეთე პირველად 2-3 წლის წინ ტარიელ ბიბილაშვილის ოჯახში და ახლა აქ მათ შორის სისხლაობაა რომ აქ გაცილებით მეტი ხალხია შეკრებილი მომწონს ეს პროცესი ვფიქრობ ვინ რომელიც ახლა იწურება იქნება ყველაზე გემრიელი ღვინო მთელ საქართველოში კმაყოფილი ვარ და მთელ საქართველოს ულოცავ ყველა იმ ადამიანს რომელიც ღვინის მოსავალს იწევს და რომელიც ღვინოს აკეთებს ეს თქვენი ნაციონალური სიამაყეა спросили как мы чувствуем себя я могу сказать შემიძლია ვთქვა რომ ჩვენ მე და ჩემი მეგობრები თავს ისე ვგრძნობთ როგორც საკუთარ სახლში თქვენ ისეთი მეგობრულები და სტუმართ მოყარენი ხართ ეს უბრალოდ საოცრებაა მეგობრობა ჩვენს ქალაქებს შორის ის უბრალოდ სიტყვები არ არის ჩვენს ქალაქებს შორის დიდი სიყვარულია побольше побыть когда-нибудь у вас вы такие люди სახალხო დღესასწაულის ზესტაფონლებს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მარგვეთისა და უბისის ეპარქიის ეპისკოპოსმა მეუფე დიმიტრიმაც მიულოცა მიულოცავ სრულიად საქართველოს ზესტაფონელობის 140 წლისთავს მერთმა დალოცოს ზესტაფონი და ზესტაფონის ცხოვრებნი როგორც ვიცით დღეს არის ზესტაფონის დაარსებიდან 140 წლისთავი მართლა ეს ისტორიისთვის ბევრი არ არის მაგრამ თუ იმას წარმოვიდგენთ რომ უბრალოდ 140 წლის წინ ამ ადგილას იყო პატარა დაბა ყვირილა სადაც პირველი სადგური გაიხსნა მატერებლისათვის და დღეს ესეთი ქალაქის მომწენი ვართ უკვე შეიძლება ვიმსჯელოთ რამხელ აღმშენებლობასთან გვაქვს საქმე და სრულიად საქართველოს ზესტაფონიდან დაწყებულ მიულოცავ ამ დღესასწაულს და ღმერთმა სიკეთე და სიუხვი არ მოაკლოს და გაახაროს შენიერი და განსაკუთრებით ზესტაფონი. დღეს არის სახალხო დღესასწაულის ზესტაფონლობა. ჩვენთან არიან ჩვენი უცხოელი სტუმრები, ლიტვის მერი. ჩვენ ერთად მოვიარეთ და მიულოცეთ ყველა სოფელს, მეუფესთან ერთად მეუფემ დალოცა ყველა სოფელი და დალოცა სრულიად ზესტაფონი. მე ულოცავ ყველა ზესტაფონელს ამ დიდ დღესასწაულს. რავას დასწრებოდეთ. საღამოსთვის კიდე რავალი ღონისძიება იქნება და გილოცავთ კიდევ ერთხელ. გამომდინარე იმ დიდი ტრაგედიიდან, რომელიც რამოდენიმე დღის უკან დატრიალდა ზესტაფონში, ჩვენ მაქსიმალურად შევამცირეთ მხატვრული ღონისძიებები. ცეკვა, სიმღერა, თორემ ეს კონდაც სოფლებს მომზადებული, მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ უსამძიმრებთ იმ ოჯახს ამ დიდი ტრაგედიის გამო და თუმცა იმის გამო რომ იყო დაბატეჟებული სტუმრები, მთლიანად ეს ხონიზება ვერ გადავდებით. ჩვენ თითოეულ მოქალაქეს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე, დღევანდელი ზეიმი, ბედნიერება, სიხარული, ჯანმრთელობა და რა ვიცი, ყოველივე წარმატება მინდა უსრულოს ჩვენს რაიონს, რომ დღითი დღე უფრო უკეთესი და უკეთესი ცხოვრება ქონდეს ჩვენს მოქალაქეებს. ქალაქის დაბადების 140 წლისთავისადმე მიძღვნილი ღონისძიებების მე-7 დღე განსაკუთრებულად ემოციური მას შემდეგ გახდა, რაც პარალელურ რეჟიმში მიმდინარე ოჯახური ღვინის ფესტივალის შედეგების გასაჯაროების პროცესი დადგა. დეგუსტატორების მიერ შერჩეული იქნა სამი საუკეთესო ხარისხის ღვინო, რომელზეც აქცენტი ფერის, არომატისა და გემოს მიხედვით გაკეთდა. ჩემნა გასახარად გასილებით მაღალ დონეზე ნიმუშები შეხვდა, ვიდრე მე ველოდებოდი. ძალიან საინტერესო იყო კრახუნა
ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში იყო და ძალიან საინტერესო იყო, ძალიან ნაზიღვინო იყო კამური თეთრი. Და ნუ 90 საფერავზე მე ვიტყოდი რომ ეს იყო ძალიან აი ფანტასტიური ღვინო იყო, ახალგაზრდა ღვინოა, მაგრამ დაძველების ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში იქნება, შეიძლება საერთაშორისო გამოფენებზეც მიიღოს მონაწილეობა და დიდი შეიძლება დიდი წარმატება ხდეს წილად. ეს უკვე დაძველების შემდეგ, რა თქმა უნდა. Мне кмагофили вар, марта ძალიან კარგი, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ქართველებმა ისე მოგიდეს ხელი ღვინის წარმოებას და იმედი მაქვს რომ აი უფრო და უფრო განვითარდება, იმიტომ რომ არ მინდა რომ თქვა რომ ჩვენს რო ქართველებმა რო ვიზახოთ რომ ჩვენ ვართ ღვინის ქვეყანა, ჰაერზე არ გინდა თქვა, ან უნდა ჩვენ მართა ვართ ღვინის სამშობლო, ღვინის ქვეყანა ვართ და ეს უნდა დავამტკიცოთ და ეს დღეს ერთ-ერთი ასე თქვა გამოვლენა ამისი რომ ტარდება ღვინის ფესტივალი. Ирвелия, Ирвелия, Амили, Софели, Раскаро, Георгий Шарабелидзе. Раскаро Ирвелия. Ирвелия, Амили, Софелс, Георгий Шарабелидзе, Саподисмантеби. Васи, Чиши, Камури, да მეორე ადგილი. Софели Квалити. Амтамбил Гунцазе. უსურო რომ მეტი შრომა ჩადო ვინის დაყენებაში და ყველა მიაღწევს შედეგს. მადლობელი ვარ და ყველა მიცოდეს რომ შრომა უნდა, ამას ძალიან დიდი შრომა. ისე არ გამოდის. ღვინო არის ყველა ერთნაირი. ოღონდ კარგი დაყენება უნდა. სუფთა ვინ დააყენებს? სისუფთა მე უნდა ჭურჭელს. სისუფთა გადიღე, გადმოიღე, გადაიღე, გადმოიღე. რაცა სისუფთა გაკეთებ, ნიმუშის კარგი იქნება. სახალხო დღესასწაული ზესტაფონში დღის ბოლომდე გაგრძელდა. ვინ რამდენჯერ მოახერხა სამიზნის აღება ორი განსხვავებული პოზიციიდან, ის უფრო მახვილი მზერა და სწრაფი თვალი აქვს. მონადირეთა აზარტი და ბრძოლა პირველობისთვის, მოყვარულთა და პროფესიონალთა შორის, შეჯიბრის სასტენდო სროლაში, რომელიც ზესტაფონში უკვე კარგად ნაცნობი ტრადიციაა. სამწლიანი გამოცდილების შემდეგ ორგანიზატორებმა შეჯიბრი საინტერესო კიდევ იმით გახადეს, რომ მის მონაწილეებს ერთდროულად ორი სხვადასხვა მიმართულების სამიზნე უნდა აეღოთ. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს და ზესტაფონლობას. რა ვიცი, ძალიან კარგი რაღაც ღონისძიება ტარდება და ყოველთვის შეიძლება რომ ასეთი რაღაცები ჩავატაროთ. რაც შეეხება შედეგს, ნუ უკეთესი შეიძლება და ყოფილიყო, მაგრამ პირველად ვარ წელს ამ ღონისძიებაში და რა ვიცი, გილოცავთ კიდევ და კიდევ. რთული არ არის ორი პოზიციიდან? შედეგი რთული არის, ნუ 10-დან 9 გავარტყი, ნუ რთული არის საკმაოდ. შეჯიბრ სასტენდო სროლაში უკვე მეოთხე ჯერია ორგანიზებას ნადირობის ფედერაციის ზესტაფონის წარმომადგენლობა უწევს. ჩვენ ყოველთვის ტრადიციულად ნადირობის სეზონის გახსნის წინ ვატარებდით ძაღლების გამოფენას და მეორე კვირაში ვატარებდით სასტენდო სროლაში შეჯიბრებას. უკვე მესამე მეოთხე წელია ტრადიციად იქცა და რაც ყველაზე სასიხარულოა, აი მიმოავლეთ თვალი გარშემო ანკანებს და ახალგაზრდები ძალიან დიდი რაოდენობით მოვიდნენ, არამარტო ჩვენი რაიონიდან. არიან სამეგრელოს რეგიონიდან, არიან თბილისიდან, არიან სტუმრები, საჩხერიდან არიან სტუმრები. ფართო მასშტაბებზე გავდივართ უკვე თითქმის შარშანში, მარტო ზესტაფონლები ვიღებდით მონაწილეობას. ეხლა უკვე მთელი რესპუბლიკის მასშტაბით მირეკავდნენ, თხოვდნენ რომ ჩამეწერა და მიიღოთ მონაწილეობა. ფაქტიურად მთელი საქართველო დღეს ეიმობს ამ წინვალე დღესასწაულ ზესტაფონლობას. სპორტინგში მიდის შეჯიბრი, მონაწილეები არის 25 მონაწილეა. და უკვე მესამე მეოთხე ჯერ ტრადიციულ სახეს იღებს და გამოიკვეთა ახლა ნორმალურად ისვრიან, არის რომ შეჯიბრიდან შეჯიბრებამდე ფაქტიურად მათ არ უწევს მონაწილეობა, მაგრამ ზდა და ის არის რა ტექნიკურად კარგად ისვრიან და უფრო კარგად ეწოდებიან, თვითონაც იძახიან რომ მოწონთ ძალიან ეს ყველაფერი და რეიმია მონადირების მეტი რა უნდა გავა. შეჯიბრის სასტენდო სროლაში რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ადგილობრივებს შორის გამარჯვებულებს ფულადი ჯილდოები გადაეცათ, სპეციალურად მოწვეულ სტუმრებს კი სამახსოვრო მედლები.
მოგვიანებით ღონისძიების მონაწილეებმა კულტურისა და დასვენების პარკში გადაინაცვლეს, სადაც სახალხო დღესასწაულის პარალელურად სამონადირეო დეკორატიული და სამომსახურეო ჯიშის ძაღლების გამოფენა დათვალიერება მოეწყო. Მონაწილეთა ოთხფეხა მეგობრებს კომპენსატორი ჟიური აკვირდებოდა. Და უნდა ითქვას, რომ თანდათანობით ჩვენს რაიონში მრავლდება ჯიშიანი სანადირო ძაღლები და ეს მე სული და გულით მიხარია, ძალიან გახარებული ვარ. გამოვლინდა ასევე საუკეთესოები ამ სანადირო ძაღლებთან შორის, ოთხი ძაღლი ჩვენმა ხელმძღვანელობამ, რაიონის ხელმძღვანელობამ დააჯილდოვა სათანადოდ ის ყველა მათი მფლობელები. Და იმედია, რომ ეს უკვე ტრადიციად იქცევა ჩვენთან ზესტაფონში სანადირო ძაღლების გამოფენა და რა ვიცი, გამრავლდება ალბათ, ეს არის ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის პოპულარიზაციის მიზნით, რომ კიდევ და კიდევ უკეთესი მონადირეები და სანადირო ძაღლები გამოჩნდნენ აქ ჩვენთან რაიონში. მესამე წელია ზედიზედ შარშანწინაც შარშანაძე წელსაც გავიდა პირველ ადგილზე. რა ვიცი, იმსახურებს ალბათ. მაფრია მაღალი შეფასება მიიღო. ახლა როგორ გითხრათ, ძაღლია, ერთი ნაკლი აქვს, მარტო ვერ ლაპარაკობს თორე, სხვა ყველაფერი დადებითი სახშიც. ესეთი ფინიერია, ესეთი მოყვარული ძალიან. მიყვარს ეს ძაღლი, არის საინტერესო ძაღლი ძალიან. ძალიან ასე რომ ვთქვათ, მეგობარი ადამიანის, ერთგული და გვერდში მდგომი, როგორც ადამიანის, ადამიანით ვერა, მაგრამ ძალიან საინტერესო ჯიში ძაღლი არის, როგორც ყველანაირად გამოყენების ძაღლი, ყველანაირად დანიშნულების. რა თქმა უნდა, ესე ძაღლი არის, იმსახურებს ასეთ რაღაც. ნამდვილად იმსახურებს. ორივე ღონისძიება ქალაქის საიუბილეო პროგრამის ფარგლებში გაიმართა.